COVID-19 კულავ წარმოადგენს საშიშოებას. Განსაკუთრებით კი მძიმე და ქრონიკული დაავადებების მქონე მოსახლეობისთვის. Კიდევ აცრაზე ლაპარაკობენ. Მედიჩებს მეზობლებს აღარ ქვეშინია. COVID-პანდემია დასრულდა და დაინფიცირების შანსი ძალიან ცოტაა. ცდები. COVID-19 აუცრელი და ქრონიკული დაავადებების მქონე ადამიანებისთვის ისევ საშიშია. Ai განსაკუთრებით მათთვის, ვისაც აწუხებს მაღალი არტერიული წნევა, გულის უკმარისობა, არითმია, ასთმა, ბრონქიტი, ეპილეფსია, შაქრიანი დიაბეტი, თირკმლის უკმარისობა და სხვა ქრონიკული დაავადებები. Მათ არ აქვს საკმარისად ძლიერი იმუნიტეტი. ვაქცინაცია კი დაეხმარებათ COVID-ის მარტივად გადატანაში. გულის პრობლემები მეც მაწუხებს. მეკრიჩევდი რომ აიცრა. Tu mai da impicirdi. Vaccina da gicea sunt zime gartule pe bizgan. Hospitalizații se da cartați fale bizgan. Aici se. Hangrzli videa strul pasovanit scaure bistuis.